მუზეუმის და ქალაქის მთავარი გამზირის შემდეგ გორში საბჭოთა დიქტატორს არც მეტი და არც ნაკლები მალე რესტორანი გაგახსენებს. ცნობილი სპორტსმენი გიორგი კანდელაკი ნაომარ ქალაქში მის მფლობელობაში არსებულ სავაჭრო ობიექტს იოსებ სარქმევს. იქამდე სანამ რესტორნის მშენებლობა დასრულდება, სტალინი ადგილობრივებს დღეს ქალაქში წითელი დროშებით და საბჭოთა სხვა სიმბოლიკით მოსიარულე ადამიანებმა გაახსენეს. თამარ რადვაძეს ვრთავთ ღია ეთერში. Тех საბჭოთა და ფაშისტური идеოლოგიების საფუძვლების გაღუების წინააღმდეგ პრევენციული ღონისძიებების განხორციელება. საბჭოთა და ფაშისტური სიმბოლიკების, საკულტო ნაგებობების, ძეგლების, მონუმენტების, ბარელიეფების, წარწერების, ქუჩების, მოედნების, სოფლებისა და დაბების სახელწოდებების აღმოფხვრა, ასევე საბჭოთა და ფაშისტური идеოლოგიების მატარებელი და პროპაგანდის სხვა საშუალებების აკრძალვა. ეს ის სრული ჩამონათვალია, რომელიც თავისუფლების ქარტიაში წერია და რომელთა შესრულებაც სავალდებულოა. მიუხედავად ამ ისა დღეს გორი დიდი ოქტომბრის სოციალისტური რევოლუციის 100 წლის თავისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე კვლავ გაწითლდა. კომუნისტური პარტიისა და საზოგადოება სტალინელის წარმომადგენლებმა, რომლებიც მთელი საქართველოდან ჩამოვიდნენ და სტალინის სახლ-მუზეუმის ეზოში შეიკრიბნენ, ღონისძიებაზე სწორედ თავისუფლების ქარტიით აკრძალული საბჭოთა სიმბოლიკები გამოიყენეს. სოციალისტური წყობილების დადებით მხარეებზე ისაუბრეს და თანამედროვე მართლობასთან პარალელები გაავლეს. ისინი მიიჩნევენ, რომ საბჭოთა კავშირის პერიოდში აღმოჩნდა ნებლობის პოლიტიკა იყო, რომელიც ბოლოდროინდელმა მთავრობებმა პერიოდულად დაანგრიეს. სოციალისტური სისტემა ეს არის ყველაზე პროგრესული სისტემა, რომელსაც შრომის პირობებში შეუძლია არნახულ სიმაღლეებს მიაღწიოს და ომის დროს შეუძლია თავი დაიცვას. დღეს ვზეიმობთ 100 წლისთავს, მართალია მაინცდამაინც ხალხმრავლობა არ არის, ორგანიზება არ გავგიკეთებია, ვინც მოვიდა თავისი სურვილით. დღეს არის ისტორიული დღე, თქვენ კარგად მოგეხსენებათ და საზოგადოება კარგად იცის, ვინც დაინტერესებულია, ვისაც სურდა საბჭოთა წყობილებაში ცხოვრება, რომ 100 წლის წინათ მოხდა ოქტომბრის სოციალისტური რევოლუცია. ჩამოაგდეს მეფე რუსეთის იმპერიაში და დაიწყო სოციალისტური განვითარების პერიოდი. ეს იყო ოქროს ხანა საქართველოსთვის და დღეს შევიკრიბეთ ამ ისტორიული თარიღის აღსანიშნავად. ნოსტალგია გვაქვს ყველას, მე მაგალითად ის დრო მენატრება, ნამდვილად ძალიან მენატრება, იმიტომ რომ შრომელი ადამიანი დაფასებული იყო მაშინ, განათლებული ადამიანიც დაფასებული იყო. ეხლა რა გინდა ხუთი დიპლომი გედო ჯიბეში უმშავარმა უნდა იარო და იყიალო. საბჭოთა სიმბოლიკით კანონის დამრღვევების შეკრების ადგილად გორი უკვე წლებია იქცა წითელი დროშებით და სტალინის დიდი ზომის სურათებით. ისინი ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებიდან წელიწადში რამდენჯერმე სწორედ ნაომარ ქალაქში იკრიბებიან. ხშირად კი საბჭოთა კავშირის დროშებთან ერთად რუსეთის დროშებსაც აფრიალებენ, რაც საზოგადოებაში გამუდმებით აზრთა სხვადასხვაობას იწვევს. კომუნისტური პარტიის წარმომადგენლებს და სტალინის საზოგადოების წევრებს ახარებთ ის ფაქტიც, რომ მათ გორში ჰყავთ ის გავლენიანი თანამოაზრეები, რომლებიც საბჭოთა დიქტატორის სახელის პოპულარიზაციას, მაგალითად სავაჭრო ობიექტებისთვის იოსების დარქმევით ცდილობენ. ამას კი ადასტურებს ის ფაქტიც, რომ ქალაქის ცენტრში ერთ-ერთ რესტორანს რესტავრაცია უტარდება. რესტორნის მფლობელი ცნობილი სპორტსმენი გიორგი კანდელაკი, რომელიც ობიექტისთვის სტალინის სახელის დარქმევას აპირებს. თავად კანდელაკი დღეს ჟურნალისტებთან არ გამოჩენილა, მისი გადაწყვეტილება კი საზოგადოების წარმომადგენლებმა არაერთგვარ უნდა შეაფასეს. იმ პირობებში ზუსტადაც, როდესაც ქვეყანა ნატოსა და ევროკავშირის გზაზე დგას, არა კორექტულად მიმაჩნია ამ ყველაფრის წინ პლანზე წამოწევა და რეკლამირება, თუმცა შესაძლებელია ეს იყოს პირადი პიროვნებისა და პიროვნებათა ჯგუფის ინტერესი, მარკეტინგული გაცვლა იმაზე, თუ ვინ რას ფიქრობს, თუ ვინ რას უჭერს მხარს, მაგრამ ეს რომ დიდად რეფექტი მოახდინოს ამა და გავლენა ქვეყნის სტრატეგიაზე, რა თქმა უნდა შეუცვლელი, მეტყვი ახალგაზრდები, რა თქმა უნდა, ირჩევენ გზას ევროპისაკენ. მე ძალიან ბევრ ქვეყანაში ვარ, სადაც თავის ისტორიის, ასე ვთქვათ, მუზეუმები აქვთ შექმნილი. ამითი ფულს აკეთებენ ის ქვეყნები, ის პატარა ქალაქები, ის პატარა სოფლები. ვიცით რა არის ეს, ვთვლი რომ თავის ბიზნესია. რაც უნდა ის დაარქვას, რა მნიშვნელობა გრაშუაში აქვს საბჭოთა რაღაცების გავრცობა. ჩვენთან ძალიან დიდი რაოდენობა ტურისტი ჩამოდის და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ყველაზე დიდი ნაკადი ზუსტად სტალინის სახლ-მუზეუმს აქვს, თავისთავად ის ტურისტები შევლენ იმ რესტორანში.
უნდა აღინიშნებოდეს თუ არა ნაუმარ ქალაქში საბჭოთა სიმბოლიკის გამოყენებით ღონისძიებები და უნდა ხდებოდეს თუ არა სტალინის კულტის პოპულარიზაცია მისი სახელის სხვადასხვა ობიექტებისთვის არქმევით. ეს კითხვა ჩვენ პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წევრს ირაკლი მეზრუნიშვილს დავუსვით, რომლის კომენტარს უცვლელად გთავაზობთ. რაც ხდება დღეს საზოგადოება განაპირობებს და საზოგადოება აძლევს ამ ყველაფრის ტონს. თუ ეს ყველაფერი არ მოხდება, ესე იგი ეს არის საზოგადოების დაკვეთა. თუ ეს მოხდება, ესეც ავტომატურად საზოგადოების დაკვეთა. ამიტომ დღეს საზოგადოებას მივანდოთ. საბჭოთა სიმბოლიკის გამოყენებით გამართულ აქციებში ხშირია შემთხვევები, როდესაც არასრულწლოვანებიც მონაწილეობენ. ბავშვები წითელი დროშებით ხელში დღეს ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმაც დააფიქსირა.